ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში ძლიერმა ქარმა და სეტყვამ პრობლემები შექმნა. მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში ქარმა ხეები ძირფესვიანად მოგლიჭა. გათიშული იყო ელექტროენერგიაც. ძლიერმა ქარმა დააზიანა კერძო საცხოვრებელი სახლებიც. სტიქიის შედეგებს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში შექმნილი კომისია სწავლობს. ზარალის ოდენობა ჯერჯერობით უცნობია. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტი მნიშვნელოვნად დააზარალა დღეისათვის ჯერ სეტყვის სახით, შემდეგ ქარის სახით გაგრძელებულმა სტიქიამ. მოთხრილია ძირფესვიანად ხეები, რამაც მნიშვნელოვანი პრობლემები შეუქმნა საავტომობილო გზებს. მთლიანად მოწყდა რამდენიმე სოფელი, მაგრამ ინტენსიურად მუშაობს აღდგენითი სამუშაოები. ჩართულია როგორც სამაშველო სამსახური, ასევე პოლიციის სამმართველოს თანამშრომლები, ასევე ენერგოპროს, სოკარ ჯორჯია გაზის თანამშრომლები, ასევე ყველა მუნიციპალიტეტის სოფლის ხელმძღვანელობა და მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები. ამ თვისათვის აღდგენილია აბსოლუტურად ყველა გზა, არც ერთ გზას პრობლემა არ აქვს მიმოსვლის, მათ შორის ცენტრალური გზაც გაწმენდილია. მაგრამ ამით ამოცრული არ არის დევანდელი სტიქია. მიმდინარეობს მუნიციპალიტეტის მიერ შექმნილი კომისიის მხრიდან სტიქიის დათვლა და ამ თვისათვისაც შემოდის კიდე დამატებით ინფორმაციები სხვადასხვა დაზიანებების შესახებ, რომლებიც აუცილებლად უახლოეს უმოკლეს ხანში იქნება აღმოფხვრილი.